დაფურავს შრომასა რა. მე აქედან მოვხართ, დიდი მადლობა ჩემმა კოლეგებო, დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს გადავუხადე, მადლობა ყველას, რა შეიძლება. პარალელურად ძალიან ძნელია კომისიურ ფონზე. ალბათ შევხვდებით აუცილებლად სხვა მზე, პრესას და მონაწილეებს ყველას დაწვრილებით ვისაუბრებთ საქართველოს მომავალ მუშაობაზე, მომავალ გეგმებზე. დიდი მადლობა და მე ხელს ჩამოვართმევ, დიმას გადავკოცნი და ღირსეულ ჩემს მოწინააღმდეგეს ჩვენ გავაგრძელებთ აბსოლუტურად თანამშრომლობას და ერთად ვიქნებით. მაგ გაგიჭირდება სამშრომლის გაგრძელება ნამდვილად. სხვა მეორე სხვა გარე, მაშინ საქართველოს ეს არანაირად არ მაქვს სურვილი ამ საკრებულოსთან თანამშრომლო. ეს არიან სრული ნაციონალები გამგებლის ჩათვლით. აუცილებლად ამას მე ვიღებ გუნდში. გამგებელი დღეს არის კოალიცია წინააღმდეგობს მოქმედებ და ფუნქციებში. ნუ დააკვირდეთ პირველი მანმიურლოცა ოცნების კანდიდატის დამარცხებას, ამიტომ აუცილებლად ჩვენ ვიმსჯელებთ ახალ ხელისუფლებას ამ დაკავშირებით რა. მე დავაყენებ კოტე შარაშიძე გარიცხული იქნას ქართული ოცნებიდან ამ საათის ოფიციალურად. რაც შეეხება ამ საკრებულოს, კიდევ ერთხელ მიეცა შანსი, რომ ეთანამშრომლა ახალ მთავრობასთან და ამ საკრებულო არ ეთანამშრომლა. ეს რა თქმა უნდა ამათი ლეგიტიმური უფლებაა, რომ არ ეთანამშრომლა. მხარი დაუჭირა ნაციონალების კანდიდატს, ორი აზრი არ არსებობს. მე ვესალმები ამათ არჩევანს, მაგრამ კოტე შარაშიძე პირდებით ქართულ ოცნებაში ვერასდროს ვერ იქნება რა. და ვერასდროს ვერ იქნება ბიძინა ივანიშვილის გუნდში. ამას პირდებით რა. ის აღწერდა ტერორს დეპუტატებზე, ბატონი ლევან ნინიძე არის ამის ერთ-ერთი მაგალითი, დღეს ადამიანს ვის გადავარჩინეთ, გაჭირდა ჩარევა ექიმის. განახორციელა ზეწოლა მასზე თავიდან ბოლომდე რა. მასიურად ხდებოდა ზეწოლა დეპუტატებზე, ამას ჩართული იყო შიშროვის სამსახური თავიდან ბოლომდე. ამ დეპუტატების გუშინ საღამოს შიშროვის მანქანამ ჩამოერა ყველა დეპუტატის სახელი და გვარები ვიცით ყველასი, ვინც ჩვენ ამ აუცილებლად დავაყენებთ ახალი ხელისუფლების წინაშე ამ ყველა ამ საქმეს. კიდევ ერთხელ პირდებით. კოტე შარაშენიძეს დახურული აქვს ოცნების კარი, კოტე შარაშენიძეს დახურული აქვს ბიძინა ივანიშვილის გუნდის წევრობა. ამას ოჯახის სრულ პასუხისმგებლობას რა.